Ezendat movida gadatrelebis gzit, archevnebs adarebda gadatrelebis gzit da dgesats igive gaaketa okupirebulia sarchevno ukhlebi sarchevno ukhlebi natsebi 1000-ubit adamiani chveni aktivisti tsarebulia 10000-ubit chveni khma tsarebulia gadamarulia shenakhuli amat sarchevno kutebshi da me ekhla რას ვფიქრობ, იცი? ასე ვარ უყარდეს ჩემს სამშობლო. მე ამდე ბარსლონის ზამებს არ გადავიტან ელემენტარულად რა. ბარსლონის ზამები გადამაქვს ამ არაკაცი ნაცირალა სააკაშვილის გამო რა. აა ეხლა არ ვაკადრე, მაგრამ რა ფიჭავს ეძახი ხა ცეთ კაცს რა. აი ამის გამო უკვე 99 წლიდან რა. აი ეს დღეუდან დაიწეს მართლა ამის თვითფრინავი რომ დაეხეთქა თბილისის აეროპორტს, აი ბანდიტური პროგრამის შემოსულეს არაკაცი. ეხლა ადგება და იდამიცეს 4%. სუ ფეხებზე კიდე ხარ სააკაშვილო, შენს შენი პარლამენტიც. შენ თუ გონია რომ მე 3-4 და 10 კაცი შემოკინკლება მინდა პარლამენტშიო დეპუტატი ვიყო, შენ რა ხარ არაკაცი და თანამდებობის გარეშე ქუჩაში ვერ გაელი, თანამდებობის გარეშე შიმშილით მოკვდები. იმ ნაშოვნი მილიარდების გარეშე წყალს არ მიდაგალევინებს. არა ვარ მე ეგრე, არა. არც ქართველი არი არ არის ეგრე და ხვალ 5 საათზე ქართველებო, თბილისელებო, მოდი პარლამენტის წინ და არ დავიშალოთ სანამ არ გადავაყენებთ აი ამ სატანას ამ კაცობრიობის უჩხულს და ერთის მახჩობელს. ეხლა თქვენ ვინმე დაიჯერებთ რომ დუშეთში გამიდა ვალოდიე ჯინჯერაძე მაჟორიტარ დეპუტატად და თეატრ დაროიჯა, რომ რა სხვა გვერდა სახელია გარა მნიშვნელობა და ნათელაშვილმა წააგო. ასევე დაიჯერებთ რომ თბილისის ნათელაშვილმა წააგო, არ ოპოზიციამ წააგო. გორი წააგო ოპოზიციამ და ნატელაშვილმა, ქუთაისი წააგო, ბათუმი წააგო, ამას არავინ არ დაიჯერებს და ვინც ამას დაიჯერებს, იქნება სააკაშვილი. და ისტორია სააკაშვილიდან და წაიღებს ამის დამჯერებასაც. აი ეს მინდოდა მეთქვა რამის თითქმის სამი სახელო როგორ სააკაშვილისთვის. დანარჩენ საქართველო გამოიმარჯვებს და ამ ტირას მოაციებს საქართველოს მე ამაში ღმად ვარ დაძმნებული და მეც მოვსწრები ამას და თქვენც და ჩვენი შვილები რა თქმა უნდა რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და ბოდიც იხდით ეს სიტყვები დაიმსახურა მანკერა თოკით გამოთრევა დაიმსახურა საღლებით გამოსატრევი კაბინეტი სრულად გეთანხმებით ალბათ ეხა კორექტულობის დასო